ჩვენ ცხოვრებაში ხშირად ჩდება კითხვა რატომ? ჩვენ ამ რეალობის წინ გვიწევს დადგომა. Და ხშირად ჩდება ეს კითხვა რატომ? მაგალითად მამაჩემი და ამაჩემო მთელი თავისი ცხოვრება განლო ურწმუნო საზოგადოებაში, თვითონ იყო კომუნისტი. კომუნისტური პარტიაში არისო რიგითი იყო ერთ-ერთი თანამდებობის პირი. Да, ну, როგორც ასეთი, მე თვითონ ათეისტურ გარემოში გავიზარდე, ჩვენს ოჯახში ტრადიციულად კი რაღაც რიტუალებს ასრულებდნენ 6 წლის ასაკში მეც მომნათლეს, მაგრამ გააკეთეს ეს იმიტომ, რომ ასე ყველა აკეთებდა და არა იმიტომ, რომ რწმენის გამო. მაგრამ როგორც ასეთი, რომ ჩვენს ოჯახში რაღაც ღმერთზე როდისმე ყოფილიყო ლაპარაკი, რწმენისკენ მოწოდებაზე ყოფილიყო ლაპარაკი, არასდროს არ ყოფილა. როცა მე მორწმუნე გავხდი, მამაჩემი კატეგორიული მოწინააღმდეგე იყო რწმენის. ის ავლენდა კიდეც ამას, როცა სახში მე ვკითხულობდი, ის არ მოწონდა, რამდენჯერ უნდა წაიკითხო ერთი წიგნი. რა ნახეთ ამ წიგნში? საგალობელს რო ჩავრთავდით, თუ ჩავრთავდით, ის ახლიდან გაგარბოდა ხოლმე. მაგრამ ბოლო წლებში ძალიან დიდი ცვლილებები მოხდა და მადლობა ღმერთს. ის მიხუდა ძალიან ბევრ რაღაცას. და დაიწყო ახალი აღთქმის კითხვა. მე კითხებოდა ხოლმე რაღაცებს, საუბრობდით ხოლმე რაღაცებზე, მაგრამ ჩვენ ოჯახში მოხდა შარშან. ცუდი ამბავი, დედაჩემი გარდაიცვალა. Ну, თითქოს იტყვით, რომ ну, ეს წესია, რა სიზა, ამ წინ ვერავინ ვერ დაუდგება, მაგრამ მამაჩემმა ძალიან ძიმეთ გადაიტანა ეს ყველაფერი. და მას გაუჩნდა კითხვები, რატომ? ეს ამბობდა რატომ? ეს უსამართლობა არის, ვამბობდა, რა სამართალი არისო? ის არ უნდა მომკვდარიყო, ის არ უნდა გარდაცვლილიყო. მე უნდა გარდაცვლილიყავი და ის არაო. და იცი, რამდენიც არ ვეცადე, როგორმე მიმეყვანა ამ შეგნებამდე, რომ ეს არ იყო სწორად დასმული კითხვა. იცი, ვერაფრით ვერ ჩაჯდა მასში ეს, რომ რატომ? უსამართლობა ჩათვალა. და იცი, რო ვთქვა, რომ იცი, ადამიანი მაშინ ეცემა, როცა ფეხზე დგას. ახლა ძალიან რთულია თქვა, მამაჩემი არ ყოფილა თავგადაკლული მორწმუნე და არ მოსულა ეკლესიაში არასდროს და არ მოუნანიებია, ასე ვთქვა, არ მონათლულა და რაღაც, მაგრამ მე დავინახე, რომ ის დაეცა. დაეცა. თუ ადრე რაღაც იმედი ქონდა, ეს იმედი გაქრა. ეს იმედი გაქრა იმიტომ, რომ რატომ? მიიჩნია, რომ დიდი უსამართლობა იყო ჩადენილი. იცით, მეგობრებო, შეიძლება ამას ხმამაღლა არავინ აღიარებს. მაგრამ როცა ესეთი ცუდი რაღაცეები ხდება ჩვენს ირგვლივ, ისმება ხშირად კითხვა რატომ? რატომ? ისმის კითხვა რატომ? ჩვენ ხო აი ვილოცეთ კიდეც, ვიმარხულეთ კიდეც, შევწირეთ კიდეც, ექიმებიც ჩავრთეთ ამ საქმეში, რატომ? იცით, მეგობრებო, მე სრული გაბედულებით შემიძლია გითხრათ, რომ არის ბევრი კითხვა, რომელიც კითხვასაც ამ დედამიწაზე ვერ უპასუხე. არის ბევრი კითხვა, რომელიც კითხვასაც ამ დედამიწაზე ვერ გასცემ პასუხს, რატომ? ჩვენ შეიძლება ბევრი ვერსიები წამოვაყენოთ, ჩვენ შეიძლება ისეთი უკუღმართი ვერსიებიც კი წარმოვაყენოთ, რომ მართლა ადამიანებს ტკივილი მივაყენოთ ამის გამო, რომ აი იმიტომ, რომ და ალბათ სადღაც ვიღაცამ შეცოდა. აი ამიტომ. და ისიც მე მოვისმინე კიდეც ასეთები და მომისმენია კიდეც და სიმართლე გითხრათ, ძალიან შემეშინდა. ძალიან შემეშინდა. მე ჩემ თავზეც მაქვს ეს გამოცდილი. მე გამომიცდია ეს ჩემს თავზე. როცა განვიცდიდი ძალიან დიდ ტკივილს, როცა შინაგანი მეგლიჯებოდა იმის გამო, რომ ჩემი ძალიან საყვარელი ადამიანი, რომელიც განიცდიდა ტკივილს, და მე მინდოდა მას როგორღაც დავხმარებოდი. და ჩემთვის ეს და ჩემთვის, ჩემი მეუღლისთვის ეს ძალიან ტკივნეული იყო. იყვნენ ადამიანები, რომლებიც თანაგრძნობის ნაცვლად სამწუხაროდ იმის ქექვას იწყებდნენ, რომ სადღაც რაღაც გადაცდომა ხო არ მოხდა ჩვენ ცხოვრებაში, აპა რატო დაეშვა ეს? ჩემო მეგობრებო, ერთი რამე იცოდეთ, ხშირად ძნელი დრო ეშვება ჩვენ ცხოვრებაში.
ხშირა ჩვენ თვითონ ვიტეხთ ამ ესეც არის ეს პირველიც უნდა ვაღიაროთ ხშირა ჩვენ ჩვენი უკუღმართობით ჩვენი მოუსმენლობით ჩვენი არასწორი საქციელით ძნელ დროს ვიტეხთ თავზე ძნელ დროში შევდივართ გამოუსწორებელ რაღაცეებს მოვიწევთ ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში ერთხელ ერთი წიგნი წავიკითხე და ერთ-ერთი მახარობელი წერდა მეორე მის თანამსახურზე რომელიც ასევე მოწოდებული მსახური იყო მაგრამ ძალიან უყურადღებოდ მოიქცა ძალიან არაფხიზლად მოიქცა თავის ცხოვრებაში ძალიან ცუდი საქმეები ჩაიდინა თავის ცხოვრებაში და ძალიან ცუდი რაღაცეები გამოიწვია თავის ირგვლივ ეს კაცი ავტოკატასტროფაში მოხვდა იმის გამო რომ არ მოისმინა, არ მოისმინა, არ დაუჯერა, არ გაიგონა. ერთი გაფრთხილება, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, არ მოისმინა, არ მოისმინა და ავტოკატასტროფაში მოხვდა. და მთელი ცხოვრების განმავლობაში დარჩა უნარშეზღუდულად. და ერთხელ როცა მივედი მასთან, ეს მახარობელი ამბობდა. და მინდოდა მისთვის მელოცა და ნუგეში მეცა, სულიწმინდა მითხრა, არი თვალთმაქცო. Ari tualt makso, isutkhare, rasats meshen gulshi da bageshi chavdeb. Me miwedi khelebi davademas da utkhare, ra damarte shen chkhovebas. Ra damarte shen chkhovebas. Magram artsakhla ari gviani, akhla main chetsvale ragatsebi. Megobrebo khshira chven, ratkma unda, khshira chven, chveni mousmenlobit. Itsi chven gvaqs erti tviseba, karg droshi. Როცა ყველაფერი კარგად არის, როცა ახალგაზრდები ვართ, გუშინ ჩემშვილებს ველაპარაკებოდი, მანქანაში ვბრუნდებოდით ერთი ადგილიდან და ჩემშვილებს რაღაცეებზე ვლაპარაკობდით და იცი ძალიან ცოტა ადამიანია დღეს ვინც ყურადღებით ეკიდება ბოლო დროს და ბოლო დროის ნიშნებს. კორონავირუსზე ვლაპარაკობდით. იცი ამას ბევრი ახლა ხუმრობით უყურებს და უდგება. ამასინა წავიკითხე მიკროავტობუსში ავედი და გადაჭედილი იყო ხალხითო და დავაცემინეო და ვთქვიო რა ჯანდაბა მინდოდა ჩინეთშიო ვზივართ ეხლა მე და მძღოლიო იცი ჩინელების თუ ასე შეეშინდებოდა ხალხს მაგაღ არ მეგონა მაგრამ მეგობრებო მოდი წაიკითხეთ ახალი აღთქმა და ნახეთ წაიკითხეთ გამოცხადება მაგალითად გამოცხადების ციკში არის ნათქვამი რომ ბოლო დღეებზე დედამიწის 1/3 აბზინდა ჩამოვარდაო დედამიწაზე ამბობენ რომ ეს მეტეორი იქნება რომელიც გამოიწვევს რაღაც კატაკლიზმებს და რაღაცაში 1/3 მარტო 1 ერთ მომენტში დედამიწის ისა მოსახლეობის 1/3 განადგურდა ბიბლია ამბობს რომ იქნება ჭირი ეპიდემიები ადგილ-ადგილ. და ბიბლია ამბობს, რომ ყოველივე ეს მშობიარობის ტკივილთა დასაწყისია. იესომ თქვა თქვენ როცა იხილავთ ყოველივე ამას. როცა ლეღვი მისი რტოები დარბილდებიან და კვირტები დაიბერება და ფოთლებს გამოისხავ, თქვენ იცით რომ ახლოა ზაფხული. თქვენ როცა იხილავთ ყოველივე ამას, იცოდეთ რომ ახლოა კართან. მეგობრებო, ხშირა ტელევიზორის ყურება აღარ მინდა, იცით რატომ? აქ ეს მოხდა, იქ მოკლეს, იქ გაძარცვეს, იქ ესე მოხდა, აქ ესე მოხდა, რაღაც ახალი ვირუსი გაჩნდა, რაღაც დაზაფრული ცხოვრობთ. თუ გახსოვთ, წმინდა წერილი ამბობს, რომ დედამიწაზე მაცხოვრებლებსო, გული შეუწუხდებათო მომლოდინეს დედამიწაზე მომავლის შიშითო. რაც უნდა მოვიდეს დედამიწაზე. მეგობრებო, ეს მოწმობს, რომ ჩვენ ბოლო დღეებში ვცხოვრობთ. ჩვენ გვაქვს ერთი ფილმი ჰქონდა და გვაქვს კიდეც ვიდეოთეკაში უახლოვდებით არმაგედონს და იქ ერთი ასეთი ფრაზა არის ფინალური სცენა დაიწყო ფარდა გახსნილია ეხლა ჩვენ ველოდებით კულმინაციურ მოვლენებს რომელიც აუცილებლად განვითარდება მაგრამ გააჩნია შენ მე ჩვენ სად ვიდგებით ამ დროს რა პოზიციაზე ვიდგებით ჩვენ
ისინი ვიქნებით, ვისაც მომლოდინესგან გული შეგვიწუხდება შიშით და გავიქცევით და მთებს და მღვიმეებს ვეტყვით, როგორც დაწერილია წმინდა წერილში, მაშინ გაიქცევაო ბევრი მთებს და კლდეებს ეტყვიან, დაგვეცით მთავზე და როგორმე დაგუმალეთო მომავალის სახისაგან. Თუ პირიქით ის ადამიანები ვიქნებით, რომლებიც ხელს აუწევთ და ვიტყვით, რომ ღმერთო მთელი ცხოვრება გელოდებოდით, ეხლა კი ჩვენი განთავისუფლების დრო დადგა. Მეგობრებო, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Და როგორც არასდროს დღეს არის საჭირო, ვისწავლოთ ერთი რაღაცა, ვეძებოთ ღმერთი ჩვენს კარგ დროში. Როცა არავინ არ გვადგას თავზე იარაღით, როცა არავინ არ კლავს, როცა ჩვენ არ გვტკივა, როცა ჩვენ არ ვართ უძლურად, აი მაშინ უნდა ვეძებოთ ღმერთი. ჩვენს გადაწყვეტილებებში ვეძებოთ ღმერთი, მეგობრებო. Ჩვენს ურთიერთობებში ვეძებოთ უფალე. უფლის ძებნა იცი რა არის, როცა იწყებ ფიქრს და როცა იწყებ გადაწყვეტილებების მიღებას, არა ისე, როგორც შენთვის არის კარგი, არამედ როცა დაფიქრდები და იტყვი ღმერთო, შენ როგორ გინდა, როგორ ჯობია რომ ეს საქმე გავაკეთო. იცი, ძალიან ბევრი ამასინად ერთი მწერდა, კარგი დრო ატარეთ. Და იცი, ძალიან მეტკინა ეს სიტყვა. კი არ მეწყინა მისგან, უბრალოდ ჩემ გულში მეტკინა. ჩვენ დრო არ გვაქვს მოცემული ხალხო, გასატარებლად. იმიტომ რომ თუ ახლა დროს გაატარებ, ერთ დროს მიხვდები რომ დრო აღარ დაგრჩა. იცი, შეიძლება დღეს გაატარო დრო, შეიძლება დღეს თუ ლიდერო ახალგაზრდა ხარ, რა თქმა უნდა დრო უნდა გაატარო, მაგრამ ერთ დროს ღმერთმა დაგიფაროს. Მაგრამ რით იყო ის ახალგაზრდა გოგონა შენზე ცუდი? რატომ იყო ანიტა ორი წლის შენ შვილზე ცუდი? ხო არ გონია რომ ეს ასე იყო? ან ის მისი მშობლები ხო არ გონია რომ შენზე ცუდები იყვნენ? იცი, დღეს უამრავი კითხვა არის. იცი, უამრავი რატომ მოხდა ასე? იცი, ვერავინ ვერ აღიარებს ამას და ძალიან ბევრი შეიძლება ფიქრობს რომ უსამართლობა არის, უსამართლოთ არის წუთი სოფელი მოწყობილი. ძალიან ბევრი კიდე უარეს უკუღმართობაში მიდის, ღმერთს კარგები უნდა თავისთვის. მაგრამ ერთი რამე უნდა გვახსოვდეს შემო მეგობრებო, მოდი ვეძებოთ ღმერთი მაშინ, როცა კარგი დროა. მოდი გავაკეთო დასკვნები მაშინ, როცა კარგი დროა. და მოვიმკით აუცილებლად შედეგებს ჩვენ ძნელ დროში. იცით რომ იობს ერთ დღეში მოუკვდა 9 შვილი. 9 შვილი, რომლითაც ხარობდა. გაუნადგურდა მთელი ქონება. თვითონაც დაავადდა. იმ დონეზე დავადდა რომ მეუღლეც კი ვერ ეკარებოდა ახლოს, ისეთი სუნია ზდიოდა. და დაჯდაო ნაცარში და ბოდიში, ამ შეიძლება ცუდ განცდას იწვევდეს, რასაც ახლა ვამბობ, კრამიტით იფხეკდაო სხეულიდან ჩირკს და მოვიდაო და ღმერთს ელაპარაკობდა და ცოლმა თქვა, ხომ არ გაგიჟდი? კიდე ღმერთს ელაპარაკობ? დაგმე ღმერთი და მოკვდები და შენს დაისვენებ და მეც. მაგრამ იობი ეუნება, უგუნური დედაკაცივით ლაპარაკობო. იმიტომ რომ როცა სიკეთეს ვიღებ ღმერთისგან, განა სიძნელე მისი გულისთვის, ის კი არ უთქვია ღმისგანო, სიძნელე მისი გულისთვის არ უნდა დავითმინოთ? და მე ამბობს, როცა ეს ჩემი სხეული დაიშლება, თუ ეს გამოუსწორებელი პროცესია, თუ ეს ჩემი სხეული დაიშლება, ორი სხვადასხვა ვერსია არის თარგმანის. ერთი ამბობს, რომ უსხეულ მყოფელი ვიხილავ ღმერთსო. თანამედროვე თარგმანი ამბობს, ჩემსავე სხეულში, ანუ ახალ სხეულში ვიხილავ ღმერთს. ის ამბობს, რომ გარდაუვალია, არის რაღაცეები ამ დედამიწაზე, რომელსაც აუცილებლად შევეჯახებით. არის რაღაცეები ამ დედამიწაზე, რომელსაც ვერაცდები. არის. იმიტომ რომ ბოროტი ჩვენ ცხოვრებაში ცდილობს განახორციელოს დარტყმები. ის ეძებს. ბიბლია ამბობს, პეტრე მოციქული გვასწავლის,
ხიზლადიყავითო, ვინაიდან თქვენი მოწინააღმდეგე. Დადის როგორც მრთვინავი ლომი, დეძებს ვინ გადაყლაპოს. Ის მას ყველას გადაყლაპო არ შეუძლია. Ის ეძებს ადგილებს, სუსტ ადგილებს, მოდუნებულ მდგომარეობას, უყურადღებო ადგილებს. Მეგობრებო, ახალგაზრდებო, მინდა ეს გითხრათ. Როცა მიდიხართ სხვადასხვა ადგილებში, შეხვედრებზე, ბარში, კაფეში, სადმე, იფხიზლეთ. Იმიტომ რომ თქვენი მოწინააღმდეგე დადის როგორც მრთღვინავი ლომი. Როცა საჭესთან ჯდებით. Ვიცი, იცი, ადრენალინი ყველაფერი, მაგრამ იფხიზლეთ. Იმიტომ რომ თქვენი მოწინააღმდეგე დადის როგორც მრთღვინავი ლომი. Შეიძლება მე ინანო კიდეც, მაგრამ წარსულ დროს ვერაფრით ვერ დააბრუნებ უკან. Არ იცი, არ გააკეთო გამოუსწორებელი რაღაცეები, რომელსაც ვეღარ გამოასწორებ. Არის ერთი ცუდი აზრი ქრისტიანობაში, მოვინანიებ. Მეგობა რომ მოინანიებ, ღმერთი პატიებელია. Მე მჯერა რომ ღმერთს ყველა ცოდვის პატიება შეუძლია. Არ არსებობს ცოდვა, რომელსაც ღმერთი არ გაპატიებს. მაგრამ შედეგები რაც მოყვება შენ საქციელს, ის შედეგებად დარჩება. მონანიება შედეგებს არასწორებს. მონანიება, კიდე ერთხელ ვამბობ, მონანიება შედეგებს არასწორებს. შედეგები დარჩება. ნაყოფები დარჩება. კი შეიძლება შენ მოინანიო, შენ შეიძლება პატიება მიიღო ღმერთისგან ჩადენილი დანაშაულისთვის, მაგრამ რაც იმ შენ ჩადენილ დანაშაულს მოყვა, იმას არაფერი არ გაასწორებს. ვერაფერი იმას ვერ გაასწორებს. ასე რომ მოდი მოგიწოდოთ მინდა სიფხიზლისკენ და სიფრთხილისკენ. თქვენ რო იცოდეთ ჩემო მეგობრებო, ხშირად რა უდიერად ვიქცევით. იცი, ერთი წუთით რო თვალი აგვეხილებოდეს, სულიერი თვალები, და დავინახავდეთ რამდენი მოწინააღმდეგე არის ჩვენს ირგვლივ, რამდენი მოწინააღმდეგე ნატრულობს ჩვენ განადგურებას, რამდენი ეშმაკის მსახური სახელდობრ ლოცულობს თითეულ ჩვენთაგანზე და წყევლას გვიგზავნიან. იცი, ჩვენ მივდივართ დანაღმულ ველზე. ჩვენი დაიკოს პატარა ნარკვევი იყო ამას წინათ და მე ეკლებზე ვწვებოდიო, შენ რო ჩემზე დაგედგა მაღლიდან ფეხი, რო შენ ის ეკლები არ შეგსობოდა. იცი, მართლა რო უფალია ჩვენზე ხშირად გადაფარებული და ის დარტყმები და ის ტკივილები რაც ჩვენზე უნდა მოვიდეს ხშირად უფალზე არის, მაგრამ ერთ დღესაც ჩვენ შეიძლება არ მოისმინა ერთხელ, არ მოისმინა მეორედ, არ მოისმინა მესამედ, არ მოისმინა მეოთხედ, და ერთხელ შეიძლება მარტო აღმოჩნდე. Ერთხელ შეიძლება მარტო აღმოჩნდე. იცი, უფალი აფრთხილებდა კაენს და ეუბნებოდა ცოდვა ჩასაფრებული კაენ კართან, იბატონე მასე. მაგრამ რამდენადაც არ მოისმინა, ეს მარტო აღმოჩნდა. მარტო. და მე შეიძლება არის კითხვები, რატო? იმიტომ რომ არავინ არ იცის წარსულში, მარადისობაში, ღრმაში და დაფარულში, როცა მარტო იყავი, არავინ არ იყო იქ შენს გადაწყვეტილებებში. არავინ არ იცის რა გადაწყვეტილება იყო მიღებული. არავინ არ იცის რა აზრებმა გაიარა შენს გულში. ეს მარტო ღმერთმა იცის. შეიძლება შენს დავიწყებული გაქ უკვე, შეიძლება შენ დაივიწყო და მე თქვა რატო. ამიტომ ჩემო მეგობრებო, მინდა სიფხიზლისკენ მოგიწოდოთ. ეს არის ძალიან ძნელი დრო. ეხლა უკვე არაფერი არ დაგვრჩენია გარდა ერთისა, რო იმედი გქონდეს და ველოდოთ, ღმერთს უთხრა, ღმერთო ჩაერიე უფალო. მაგრამ ახალგაზრდებს მინდა მოგიწოდოთ. თქვენ არ იცით კიდევ რამდენი ახალგაზრდაა განწირული ასე. იცით რატო? ელემენტარულია, რომ არ იცნობენ ღმერთს. იცი, შეიძლება ტაძარში ყველა დადეს დღეს. ტაძარში სიარული არ ნიშნავს ღმერთის ცნობას. ამ ეკლესიაში სიარული არ ნიშნავს ღმერთის ცნობას.
ღმერთი პიროვნება, ჩემო მეგობარო, და მას იცნობდე, ეს ნიშნავს, მასთან ურთიერთობა გქონდეს. Mas nic isa icnobde es nishnaus icode misi shekhedulebebi misi azrebi misi pikrebi tu ici ro is upalia sitqua upali nishnaus wins gadaqvetilebebs igebs chemi upali ici tu me vigeb gadaqvetilebebs is agarari upali magram upali nishnaus gmerto rogorc chen gadaqvetav me ise gavaketeb rogorc chen ksurs upalo Preski, მერწმუნეთ ამ თაობაში. Ძალიან არაკომფორტული არის ახალგაზრდებისთვის. Დღეს ისიც ჩვენ გვაქვს სიტყვა ადამიანის უფლებები, მე ვიცი ჩემი უფლებები. Მე უნდა დავიცა ჩემი უფლებები. Დღეს ვიცით, მე ვიცი. Დღეს ვიცით სიტყვა პირადი სივრცე. Ეს ჩემი პირადი სივრცეა. Აქ შემოჭრის ისა უფლება არავის არ აქვს და რასამწუხაროა თვით უფალსაც არ აქვს ხშირად იქ შეჭრის უფლება ამიტომ მოგიწოდებთ ვისაც ეს გეხებათ ყველას მოდი იცით რამდენი უნდა დავკარგოთ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ამაზე ჩემო მეგობრებო ასე რომ მე დღეს იგივე თემას უნდა შევეხოთ დაახლოებით, მაგრამ ეს პატარა შესავალი იმისთვის, რომ მოდი ძალიან ყურადღებიანები ვიყოთ. Და მეორე, როცა უკვე გამოუსწორებელი მოვლენების წინ დგებით, მაშინ მაინც გვეყოს რწმენა და გაბედულება, რომ დავდგეთ და ვთქვათ ღმერთო, აი ახლა დავრჩებით შენთან. ახლა დავიწყებთ შენზე იმედების დადებას, რომ კიდე ახალი დანაკარგები არ განვიცადოთ. კიდე ახალი რაღაცები არ იყოს ჩვენგან. Კარგით ამაზე აღარ მინდა ბევრი გავაგრძელო. მე მინდა ახლა შევეხო თემას. არ ვიცი თქვენ ნახეთ თუ არა და მოусმინეთ თუ არა. წინა კვირას რუსთავში იყო სტუმარი. ძალიან სასურველი სტუმარი და მე ძალიან მინდა რომ ეს პასტორი ალ გორშიდაც იყოს ჩვენს ეკლესიაში, ჩვენი ძმა ვარლამ რამიშვილი. და ვარლამ რამიშვილმა ილაპარაკა ძალიან კარგი თემა. კე გაბრაზებული მქადაგებლის ქადაგება. ძალიან დროული, ძალიან კარგი, ძალიან აქტუალური და ძალიან მნიშვნელოვანი. Და იმდენად არ ვიცი ახლა ვინც ადევნებთ თვალყურს ამას და ვინც უსმენთ, ალბათ ყოველას მოსმენელი გა. ვისაც არ გაქვთ მოსმენელი, მე გირჩევთ ეს დევს ჩვენი მსახურების გვერდზე. თუმცა მე ის მსახურების საყურადღებოდ ვამბობ, ეს ქადაგება არ უნდა იყოს მარტო მსახურების გვერდზე, ის უნდა იყოს ფართოდ რეკლამირებული. იმდენად მნიშვნელოვანი ქადაგებაა ეს. Და კარგი იქნება რომ კიდე უფრო გავააქტიუროთ რომ მსგავსი ქადაგებები ყველგან იყოს. Და უბრალოდ მე ძალიან შემეხო ღმერთი და მინდა ეს თემა კიდე უფრო მეტად გავშალოთ და კიდე უფრო მეტად ვილაპარაკოთ. ვარლამ რამიშვილი მოიყვანა წმინდა წერილის ადგილი, ეს არის მათე სახარების მესამე თავი. მოდი ავიღოთ, ავიკითხოთ. მათე სახარების მესამე თავი. და აქ არის გაბრაზებული კაცის ქადაგება. ეს გაბრაზებული კაცი არის იოანე ნათლისმცემელი. ყველა ერთ-ერთი უდიდესი წინასწარმეტყველი, რომელზედაც იესო თქვა, რომ მასზე დიდი წინასწარმეტყველი დედამიწაზე არ დაბადებულა. Და იოანე ნათლისმცემელი ქადაგებს ძალიან მნიშვნელოვან სიტყვას ამბობს აქ. ეს არის მათე სახარების მესამე თავი. და შეგვიძლია პირველივე მუხლიდან წავიკითხოთ. იმ დღეებში მოვიდა იოანე ნათლისმცემელი და ქადაგებდა იუდეის უდაბნოში და ამბობდა: მოინანიეთ, ვინაიდან მოახლოებულია სასუფეველი ცათა. ვინაიდან ის არის, რომლის შესახებაც თქვა ესაია წინასწარმეტყველმა: ხმა ამ ღაღადებლისა უდაბნოში, განუმზადეთ გზა უფალს, მოასწორეთ მისი ბილიკები. თვითონ იოანეს ემოს აქლემის ბეწვის სამოსი, წელზე ერთხა ტყავის სარტყელი, ხოლო მისი საზდო იყო კალია და ველური თაფლი. მაშინ მასთან მოდიოდა იერუსალიმი, მთელი იუდეა და მთელი იორდანეს შემოგარენი. ინათლებოდნენ მისაგან იორდანეში და აღიარებდნენ თავიანთ ცოდვებს. როცა იოანემ დაინახა მისკენ მოსანათლად მომავალი მრავალი ფარისეველი და სადუკეველი, უთხრა მათ. აქ წერია უთხრაო. ცოტას მერე ახაც ამაზდაც ვიტყვი. თუმცა ამას ვერ ეტყოდა ისე. მე დარწმუნებული ვარ, აქ დიდი ემოციაც იქნებოდა გამოხატული.
უთხრამათ იქედნეთა ნაშობნო ვინ შთაგაგონათ მომავალი რისხვისაგან გაქცევა მას შექმენით მონანიების ღირსი ნაყოფი და ნუ იფიქრებთ თქვენთვის თქვათ ჩვენ მამად გვყავს აბრაამი ვინაიდან გეუბნები თქვენ ღმერთ შეუძლია ამ ქვებიდან აღუდგინოს აბრაამშვილები ცულიც უკვე დევს ხეთაფესთან ყოველ ხეს რომელიც კეთილნაყოფს არ მოისხავს მოჭრიან და ცეცხლში ჩააგდებენ მე წყლით გნათლავთ მოსანანიებლად მაგრამ ჩემ შემდეგ მომავალი ჩემზე ძლიერია რომლის სანდლის ტარების ღირსიც არ ვარ ის მოგნათლავ თქვენ სულიწმინდით და ცეცხლით მისინი ჩაფიც მის ხელში არის ის გაწმენს თავის კალოს ბეღელში მოაგროვებს თავის ხორბალს ხოლო ბზეს დაწვავს ჩაუქრობელი ცეცხლითო და პასტორმა ვარლამ ამ თემას დაარქვა გაბრაზებული მქადაგებლის გადაგება და სიმართლე არის ვეთანხმები ამ ინტერპრეტაციას მართლა გაბრაზებული იყო იოანე იმიტომ რომ ის სიტყვები რაც მან თქვა ეს არის ყო უბრალო სიტყვები ამასე ნათო ლაპარაკობდით ერთ თემაზე და იყო ლაპარაკი რომ უყვირაო მეგობრებო წმინდა წერილში ძალიან ბევრი ადგილი არის სადაც ჩანს ემოცია მაგალითად წერია რომ პავლეს და სილას დიდი კამათი მოუხდათ ბარნაბასთან ასევე ჩანს როცა ასევე პავლე მოციქულს ძალიან დიდი კამათი და დავა მოუხდა იაკობისგან ჩამოსული მისიონერებისაგან რომლებიც წინა დაცვეთას მოითხოვდნენ წარმართებში ასევე ჩანს როცა იესო ქრისტე შევიდა ტაძარში გააკეთაო საბლის შოლტი ასე წერია და დაერია იქ მყოფ გადამცვლელებს გამყიდველებს იცი მე აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ იესო ქრისტე ეს მივიდა და უთხრა უხეშებო დასტოვეთ აქაურობა თქვენ გჯერათ რომ ეს ასე იყო იქ წერია რომ საბლის შოლტი გააკეთაო საბლის შოლტი იმან ბუზების მოსაგერიებლად კი არ გააკეთა საბლის შოლტიც ცემდა ვიღაცებს და გადაუყირავა მაგიდებიო გამოყარა ისინი იქიდან და თითი ვერავინ დაადო იმ დონეზე იყო კაცი განრისხებული ახლოს ვეღარავინ ეკარებოდა და რატო იცით იმიტომ რომ აი წარმოუდგენელი რაღაც დაინახა თავის წინ мама ჩემი სახლი სამლოცველო სახლი ავაზაკების გამოქვაბულად გადაქცეული იცი ემოცია მეგობრებო ემოცია არ არის ცოდვა ემოციამ შეიძლება მიგიყვანოს ცოდვამდე მაგრამ ემოცია ბუნებრივია ეს ბუნებრივი რეაქცია იცი მე თუმცა არის თერი ფილოსოფიური მიმდინარეობა არის წმინდა წერილი ის ქვეყნიერებაზე მაგალითად ერთ-ერთი ცენტრალური თეოლოგიური მიმდინარეობა ისტორიულ ეკლესიაში რომელიც ფილოსოფიიდან არის მთლიანად აღებული ეს არის ღმერთის უგრძნობობის და უემოციობის დოგმატი აღმოსავლეთის ეკლესიებში ეგრეთ წოდებულ აღმოსავლეთის ეკლესიის აღმოსავლეთ ნაწილს მართლმადიდებლური ეკლესია ქვია დასავლეთს რომაულ კათოლიკური იცით რომ 1054 წელს ეს ორი ეკლესია ორ ნაწილად გაიყო დიდი სქიზმის მერე დასავლეთი დარჩა მარტო რომის ხუთი ეპარქიიდან დარჩა რომის ეპარქია და რომის ეპისკოპოსი რომელიც რომის პაპად არის ისაც წოდებული ამას ქვია რომაულ კათოლიკური ეკლესია ხოლო ოთხი დანარჩენი საპატრიარქო დარჩა აღმოსავლეთში ეს არის კონსტანტინოპოლის ალექსანდრიის ანტიოქიის და იერუსალიმის აღმოსავლეთში დარჩა და ამათ ეწოდათ მართლმადიდებლური ანუ ორთოდოქსული ტრადიციის მიმდევარნი და ამ ორთოდოქსულ ტრადიციაში ძალიან აქტუალურია ღმერთის უგრძნობლობის ეს არის ნეოპლატონიზმის ერთ-ერთი იდეა ერთ-ერთი დოგმატი რომ ღმერთი არის წმინდა განყენებული და უგრძნობი და უემოციო იმიტომ რომ ბერძნებისთვის გრძნობა და ემოცია სისუსტეა ისინი თვლიან რომ თუ ადამიანს ემოციებს ავლენს სისუსტეა მათთვის არის რომ უნდა ამაღლდე ყველა ემოციაზე და ყველა გრძნობაზე მაგრამ ამის საწინააღმდეგო წმინდა წერილში ჩანს რომ ღმერთი ემოციურია
ძალიან ბევრი ადგილია წმინდა წერილში, მაგალითად მოდი ავიღოთ რომაელების პირველი თავი. მე18 მუხლიდან თუ წაიკითხავთ, იქ წერია ცხადდება ღმერთის რისხვა. ესე იგი ღმერთი რისხდება. ღმერთი რაღაცაზე რისხდება, რაღაცა ხდება მასში. ცხადდება ზეციდან ღმერთის რისხვა, ადამიანის ყოველგვარ უღმერთოებაზეო, ჭეშმარიტება უმართლობით რო შეუპყრიათო. პავლე მოციქული გვასწავლის ეფესელების მეოთხე თავი. Ну да наглянеб თქვენში მყოფსული წმინდასო. Ано ის наглянდება კიდეც. Дидеба უფალს. Рато გეუბნებით ამას. Მეგობრებო, იოანე იყო განრისხებული. იცით რატო? Да მან გამოიყენა ძალიან უხეში სიტყვა. იცი, მე შემიძლია მოგმართოთ ხმამაღლა, გითხრათ რომ რაშვებით ამას. იოანემ ისეთ სიტყვა გამოიყენა ეს რომ დღეს ვინმეს უთხრა შეიძლება საპირისპირო რისხვა კი არა შეიძლება მუშტი მიიღო. იცით რა უთხრა? ისე ჩანს ახალახ თმაში ძალიან ისეთი სიტყვა იქედნეთ. ვინ იცის რა არის იქედნე? ეს არ ძალიან შხამიანი გველი. და იოანე უნდა თქვენ გველის წიწილებო. თუ გველისგან გაჩენილებო ამას ეუბნება. ანუ იცი რა ეუბნება, რომ თქვენ ხო გველები ხართ, მშობლებიც გველები ყავდა, მათი შემოავლებაც გველები იყვნენო. და წარმოიდგინეთ, ის კი არ ეუბნება უზრდელებო, ანუ უხეშებო. ისე უნდა გველებო, გველების ნაშობნო. ვინ შთა გაგონათ მომავალი რისხვისგან გაქცევაო? არა და წარმოიდგინე რა დააშავ ამ ხალხმა. მოვიდნენ მოსანათლად. რა იყო ცუდი ამაში? ვარლამი ამას ხსნის, რა თქმა უნდა ძალიან კარგად ილაპარაკა იქ, მაგრამ მე დაგანახებთ ამას. სწორედ ის იყო დანაშაული, რასაც ისინი აკეთებდნენ. რომ ისინი მიდიოდნენ მოსანათლად, აყვნენ რაღაცა ფეხის ხმას და მათი გული, მათი ფიქრები, მათი აზრები, მათი შოხი, ისა შეხედულებები შორს იყო ყველაფერ ამისგან. მეგობრებო, ცოტა საკ გავჩერდები და სხვა ადგილზე გადავალთ. იოანე სახარების მერვე თავში 32 მუხლიდან არის მოთხრობილი ამბავი. თუ წაიკითხავთ, იქ არის რომ ელაპარაკაო იესო იმ ფარისევლებს, რომლებმაც მისი ირწმუნესო. მოდი გადავშალოთ. ეს არის იოანე სახარების მერვე თავი 32 მუხლიდან. 31 მუხლიდან ბოდიში. მაშინ იესომ უთხრა იმ იუდეველებს, რომლებმაც იგი ირწმუნეს, ის სხვებთან კი არ მისულა, ვინც მისი არ ირწმუნა. იმ იუდეველებს ელაპარაკება, ვინც მისი ირწმუნა. დაუკვირდით, ირწმუნეს, თითქოს ირწმუნეს. და ნახეთ, როგორი რეაქცია არის მათი იესოს მიმართ. თუ წავიკითხავ წმინდა წერილს. მაშინ იესომ უთხრა იმ იუდეველებს, რომლებმაც იგი ირწმუნეს, თუ ჩემს სიტყვაში დარჩებით, ჭეშმარიტად ჩემი მოწაფეები ხართ. და შეიცნობ ჭეშმარიტებას და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებთ. კი, მაგრამ რა იყო აქ ისეთი? რა უთხრა იესომ ისეთი, თუ მისი ირწმუნე? რა თქვა? ამინ. დიდება უფალს. ნახეთ რეაქცია. იმ ხალხისა, ვინც მისი ირწმუნეს. მას უპასუხეს: ჩვენ აბრაამის თესლი ვართ. და არასოდეს ყოფილვართ არავისი მონები. როგორ გაამბობ თავისუფლები გახდებითო? იესო ეუბნება. იესომ უპასუხა: ჭეშმარიტად ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ, ყველა ცოდვის ჩამდენი ცოდვის მონაა, მაგრამ მონა არ რჩება სახში საუკუნოდ, ძე რჩება საუკუნოდ. ამიტომ თუ ძე გაგანთავისუფლებთ, ნამდვილად თავისუფლები იქნებით. ვიცი რომ აბრაამის თესლი ხართ, მაგრამ ჩემ მოკვლას ეძებთ, რადგან ჩემი სიტყვა ვერ თავსდება თქვენში. მე იმას ვლაპარაკობთ, რაც мама ჩემთან ნახე. თქვენ კი აკეთებთ, რაც мама თქვენთან მოისმინეთ. უპასუხეს და უთხრეს: ჩვენი мама აბრაამია. დაუკვირდით. იესომ უთხრა: თქვენ რომ აბრაამის შვილები იყოთ, აბრაამის საქმეებს გააკეთებდით. ახლა კი ჩემს მოკვლას ეძებთ კასისაც, რომელმაც გითხრა ჭეშმარიტება, რაც ღმერთისგან მოისმინე. აბრაამს ასეთი რამ არ გაუკეთებია. თქვენ мама თქვენის საქმეებს აკეთებთ და უთხრეს მას: ჩვენ სიძვიჩობილნი კი არა ვართ, ჩვენ გვყავს ერთი мама, ღმერთი. იესომ უთხრა: ღმერთი რომ мама იყოს თქვენი, მაშინ გეყვარებოდით,
რადგან მე გამოვედი და მოვედი ღმერთისაგან. ვინაიდან მე ჩემით კი არ მოვსულ ვარ, არამედ მან წარ მომგზავნა. Ratom verigeb chems natkvams, radgan ar shegizliat moismino chemi sitqva, tkveni mama aris eshmaki. Da mama tkvenis guli tkmis shesruleba gtsadiat. Is katsis mkuleli iqo. Da tavidan da ceshmaritebashi ver dadga, radgan ara amashi ceshmariteba. Rotsa sitsrues ambobs, tavisas ambobs, radgan srua igi da sitsruis mama. Kholo rakime ceshmaritebas ulaparako bar gtsam chemi, romeli tkventagani mamkhileb tsodvistvis. Da tu ceshmaritebas ulaparakob ratom ar gtsam chemi vins ghmertisgana ismens ghmertis sitqvebs tken imitom ar ismens rom ghmertisgan ar khart kargit agar gavagrzelet mets khedavt ak tseria ro iqnen vigatsebi vits irtsmunes misi u ase tseria magram aghmochta ro turme sulats ar urtsmuniat misi aghmochta ro ubralot brboshi moqtden iseni sinamdvileshi ambobden ro gtsamso სინამდვილეში, აი კიდევ ერთ ამბავს გაგახსენებთ, რაც ხშირად გვითქვამს ეკლესიაში, მარკოს სახარების მეცხრე თავი მწამს. მე უშველე ჩემურწმუნოებას. მწამდა და ურწმუნო იყო. ხედავთ ეს მომენტი. მეგობრებო, ბევრია ასეთი. არ ვიცი შენ ცხოვრებაში მსგავსი ყოფილა თუ არა. მე ხშირად გამომიჭერია ჩემი თავი ურწმუნოებაში. რომ ამდენი ხანი ეკლესიაში დავდივარ. ამდენი ხანია კაცო, უკვე 27 წელია ეკლესიაში ვარ. უკვე 25 წელზე მეტია პასტორულ მსახურებაში ვდგევარ. წამს და ხშირად აღმოჩნდება, რომ ეს სიტყვა ისია ნათქვამი, წამს. თუმცა შენ შენი გამოცდილებით, შენი ტრადიციით, შენი ცოდნით, რაც იცი, მაინც ის იაკეთებს საქმეს. რწმენა არაფერ შუაში არ არის. ხშირად ჩვენ ვაიგივებთ ჩვენს თავს რაღაც სოციუმთან. ხშირად ვაიგივებთ ჩვენს თავს ვიღაცასთან. ხშირად ჩვენ ჯგუფურ კოლექტიურ პასუხისმგებლობაზე გადავდივართ. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ეკლესიაში, სხვათაშორის აღმოსავლური ტრადიციისთვის ერთ-ერთი დამახასიათებელი თვისება. იცი, ძალიან განსხვავდება დასავლური თეოლოგია აღმოსავლურისგან. დასავლეთში ყველაფერი არის დასავლეთის ეკლესია იყო რომის კანონებზე მოწყობილი, ანუ ღმერთს განიხილავდნენ იურიდიულად. რა გააკეთა ღმერთმა ჩემთვის? აღმოსავლეთი მოწყობილი იყო ღმერთთან მოზიარეობაზე. და ისინი თვლიდნენ, იცი, ყველაფერი ღმერთთან მოზიარეობით წყდება. ამიტომ ავტორიტეტი აქვს არა წერილს უშუალოდ, რომ წერილში რა ავტორიტეტი აქვს ეკლესიას, ავტორიტეტი აქვს მასთან მოზიარებას. თუ იქ ხარ, ეკლესია განხილულია როგორც კიდობანი. გასაგებია? იცით, ჩვენ ხშირად ვერ ვიგებთ პროტესტანტული აღმსარებლობის ფთა წმინდა ეკლესიის. ჩვენ ხშირად ვერ ვიგებთ ხოლმე ძალიან ბევრ რაღაცას, მაგალითად ჩვენთან ძალიან ზედაპირულად რო უყურებთ რაღაცას, რატომ ათლავენ იქ ჩვილებს? რა აზრი აქვს ამას? იცით, რატო ასე სწამთ? თუ ადამიანზე ეს საიდუმლო შესრულდება, ამით ისინი ეკლესიაში ხვდებიან და თუ ეკლესიაში ხვდებიან, მოზიარეობა აქვთ ღმერთთან და თუ მოზიარეობა აქვთ ღმერთთან, ამით გადარჩებიან. ამით ისინი სიცოცხლის წიგში ეწერებიან და საერთოდ არ უყურებენ, რაც დაწერილია მარკოზის სახარებაში, ვინც ირწმუნებს და მოინათლება. არა, მთავარია რომ ეს რიტუალი შესრულდა. ეს არის განსხვავება მიდგომებში, ჩემო მეგობრებო. რატო გეუბნებით ამას? მე მინდა დაინახოთ, იესო მუთხრა იმ იუდეველებს, ვინც მისი ირწმუნა. კი ირწმუნეს, რაღაცა ჯგუფი იყო, მოვიდნენ და უთხრეს, ჩვენ მოგწონს აქ, ჩვენ გვწამს. მაგრამ მათი გულიც, მათი მიდგომებიც, მათი დამოკიდებულება სხვა რამეს მოწმობდა. ასევე იოანემ რო დაინახა ფარისევლები მომავალი, განრისხდაო. და უთხრათ, კუე გველებო, უთხრა, ვინ მოგიყვანათ აქო? იცი ისინი რატო მოდიოდნენ? იოანე ქადაგებდა, რომ მოახლოებულია სასუფეველი ცათა. იცი, მათ იცოდნენ რას მოასწავებდა ცათა სასუფევლის მოახლოება. მათ იცოდნენ დანიელის წინასწარმეტყველება. დანიელის წინასწარმეტყველება და ეზიკიელის წინასწარმეტყველება შეიცავს აპოკალიფტურ მომენტებს. აპოკალიფსზეა ლაპარაკი. ანუ ქვეყნიერების დასასრულზეა ლაპარაკი. მათ ეს იცოდნენ.
მათი ცოდნენ რომ ცათასასუფევლის დადგომასთან ერთად მოვიდო და განკითხვა. მათი ცოდნენ ეს. მათ იცი დღეს ჩვენ ცოტა ზედაპირული წარმოდგენა გვაქვს ხოლმე ფარისეულებზე. ჩვენ ფარისეულებს ვეძახით რელიგიურ ფანატიკოსებს, მატყუარებს. მაგრამ ეს ასე არ იყო. ფარისეველი ნიშნავდა ზედმიწევნით რჯულის დამცველს. პავლე მოციქულიც ფარისეველი იყო, ამას ვარლამიც ამბობს. Და პავლე მოციქული გალატელთა წერილში ამბობს, რომ მე რჯულის სიმართლით უმციკლო ვიყავიო. იცით, ფარისევლები იყვნენ ხალხი, ვინც ზედმიწევნით იცავდნენ რჯულს. ცდილობდნენ რჯულის ზედმიწევნის დაცვას, რადგან ეგონათ, რომ სწორედ ეს იყო მათთვის გამართლება. გასაგებია? მაგრამ მათ იცოდნენ აპოკალიპტური მომენტები. ისინი ზედაპირულად არ უყურებდნენ ცხოვრებას. მათ იცოდნენ, რომ სათასასუფევლის დადგომასთან ერთად მოხდებოდა განკითხვა. Და სწორედ ამიტომ იოანე რუამაზე ქადაგებდა და იმდენად აქტუალური იყო იოანეს ქადაგება. რომ მათ გადაწყვიტეს, რომ თუ სათასასუფეველი მოახლოვებულია, ჩვენც რაღაცა უნდა მოვიმოქმედოთ. მაგრამ ვარლამის ქადაგებაში იყო სამი ძირითადი მიმართულება. როგორ უნდა დაეხსნათ თავი მომავალი რისხვისგან? პირველი ეს იყო აბრაამი. ისინი თვლიდნენ, ჩვენ აბრაამის შვილები ვართ. სხვათაშორის ეს მიმართულება ძალიან აქტუალურად ჩანს იგივე იოანეს სახარების მერვე თავში. იმათ აქვთ პრეტენზია, რას ლაპარაკ, ჩვენ აბრაამის შვილები ვართ. იცი, დღეს თუ გაიხედავთ ამას, აი შეიძლება ჩვენ ქრისტიანობაში ვნახოთ. ისინიც ამბობდნენ, ჩვენ აბრაამის შვილები ვართ. სხვათაშორის მე მარტო მოდი ჩვენ თავზე ვილაპარაკოთ. ჩვენ ქრისტიანები ვართ, ძმაო. იცი, რამდენს უთქვავს ეს? მე მონათლული ვარ, მე ეკლესიაში დავდივარ, მე ეს მეგობრებო, ვინ შთა გაგონა თუ ასე უნევა? Ну იტყვით, ნურც კი წამოგცდებათ, რომ აბრაამის შვილები ხართ, იმიტომ რომ ღმერთ ძალუც აი ამ ქვებისგან აღუდგინოს აბრაამის შვილები. აბრაამის შვილობა ეს მარტო დაბადების მოწმობა კი არ არის, აბრაამის შვილობა სულიერი მდგომარეობაა. და თუ ეს სულიერი მდგომარეობა არ არის, ხო, შვილობა ფარატინა ქაღალდია და არაფერს არ ნიშნავს. Ну გონია რომ აბრაამის შვილი რო ხარ, ეს გადაგარჩენს განკითხვის დროს. იცი, დღეს ძალიან ბევრი ადამიანი ამას ასე უდგება, მეგობრებო. სხვათაშორის მე არ მინდა დღეს სხვა რამეზე ვილაპარაკო. პროტესტანტულ ეკლესიებში, ევანგელურ ეკლესიებში არის ერთი სიცრუე, გაყალბება, რომელიც ძალიან ბევრმა აიტაცა. ხოლო ყველას, ვინც ირწმუნებს და მოინათლება გადარჩება. ვირწმუნე და მოინათლე გადარჩივსიო. თურმე მეტი აღარაფერი ყოფილა საჭირო. მეგობრებო, ეს იგივე სიცრუეა, რასაც იოანე ამხილებდა. დეუნეოდა, ნუ იტყვით, რომ მამა თყავთ აბრაამი. იმიტომ რომ მამა შენ რო გენეოლოგიურად წარმოდგები აქედან, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ აბრაამი მამა შენია. აბრაამი რომ მამა თქვენი იყოსო, იოანე ეუბნება, მაშინ მის საქმეებს გააკეთებდით, მაგრამ რადგანაც მისი საქმეები წარმოუდგენელია და ვერც კი ხედავ თქვენ, ამიტომ ეგეუბნებით, რომ აბრაამის შვილები კი არა, ეშმაკის შვილები ხართო. იმიტომ რომ საქმეები მოწმობდნენ. მეგობრებო, ვინც ირწმუნებს და მოინათლება გადარჩება. მაგრამ ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ. რწმენა საქმეთა გარეშე მკვდარია. რწმენა არ არის წარსული. ვირწმუნე. რწმენა არის აწმყო გაგრძობითი. იმიტომ რომ ის ვინც ქრისტეშია, ახალი ქმნილება, მეორე კორინთელების 5:17. ის ვინც ქრისტეში ახალი ქმნილებაა, ძველმა განვლო, ეხლა ყოველივე ახალია. ეს თითქოს, იცი, უკვე აღსრულებული ფაქტია ქართულ თარგმანში, ცოტა ძნელია მიუსადაგო ქართული გრამატიკა ბერძნულს. იმიტომ რომ ქართულ გრამატიკაში გვაქვს სამი დრო: წარსული, აწმყო, მომავალი. და როცა ვლაპარაკობ ჩვენ, ან წარსულში ვლაპარაკობ, ან აწმყოში, ან მომავალში. მაგრამ ბერძნული ცოტა სხვა არის. ბერძნულში არის ესეთი დრო. ინგლისურში რამდენი დროა? ინგლისური მცოდნეებო, 16. ხედავთ რა რთულია, ხშირად თარგმანები გამოიყვანო. ბერძნულში არის ასეთი გაგება: აწმყო განგრძობითი. ანუ კი ხდება ეხლა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს დასრულდა. ანდოსიო, ეხლა არის ლაპარაკი, არა, ეს არის ეხლა და იქნება მუდამ. სწორედ ამაზეა ლაპარაკი, როცა პავლე მოციქული ამბობს: ის ვინც ქრისტეშია, ახალი ქმნილებაა.
თითქოს ქართულში რო წაიკითხავ, მე ქრისტეში ვარ, უკვე ახალი ქმნილება ვარ. Და მეტი აღარაფერი აღარ არის საჭირო. Ამ ტექსტს რო წაიკითხავ, თითქოს ასე გაიგებ, მაგრამ აქ ამაზე არ არის ლაპარაკი. წმინდა წერილი ამბობს, რომ ის ვინც ქრისტეშია, კი არის ახლა ახალი ქმნილება, მაგრამ ეს უნდა იყოს ყოველდღე. ეს უნდა იყოს მუდმივად. ეს უნდა იყოს მუდმივად განახლებადი. მუდმივად განახლებადი ის ვინც ქრისტეშია ახალი ქმნილება არის და უნდა ხდებოდეს ეს ყოველდღე, იმიტომ რომ ძველმა ყოველდღე უნდა წავიდეს ძველი ჩვენი ცხოვრებიდან და ყოველდღე უნდა იყოს ახალი ჩვენ ცხოვრებაში. მხოლოდ და მხოლოდ მაშინ აქ აზრი ახალ ქმნილებას. თორე ახალი ქმნილება რა წუთშიდაც შეწყვეტს განახლებას, იმ წუთში დაიწყებს დაჭაობებას. იმ წუთში ძველი ხდება უკვე. იცი საათი რო გაჩერდება, დრო ჩერდება. დრო არასდროს არ ჩერდება, საათი ჩერდება. გასაგებია? მე როგორც კი გავჩერდები, მე დროს წყდები. მე სული წმინდა წყდები, რა წუთშიდაც გავჩერდები. რა წუთშიდაც შევწყვეტ. მაშინვე ვჩერდები და უკვე ძველი ხვდები. ეს აღარ არის ახალი, ეს უკვე ძველია. მოდი ნახეთ, რას ნიშნავს დრო. აი ეს. წეგან არ იყო ახლა უკვე წარსულია. ხედავთ, ჩვენ დროის სფეროში ვცხოვრობთ. წეგან არ იყო ახლა უკვე წარსულია. ასევია, რა წუთშიდაც გაჩერდები შენ, იმ წუთიდან უკვე ძველი იწყებს. გასაგებია? მოქმედებას. ამიტომ, იცი, პირველი ტყუილი, რასაც იოანე ამხილებდა, ეს იყო აბრაამი. აბრაამის მემკვიდრეობა. სხვათაშორის ეს მოქმედებს ძალიან სერიოზულად ქრისტიანებშიც. ჩვენ აბრაამის მემკვიდრეები ვართ. მადლი. იცი, მე არ ვარ მადლის მოწინააღმდეგე პირიქით. ჩვენ მადლით მოგვეცა ყოველივე. ყველაფერი მადლით მოგვეცა. ბიბლია ამბობს ეფესელების მეორე თავის მერვე მეათე მუხლები, მადლით ახართ გადარჩენილები რწმენის მეშვეობით. მაგრამ ამ ცოტა ხნის წინ ღმერთმა გამიმახვილა ყურადღება ამ მუხლზე, რომელზე და ძალიან ბევრი მილაპარაკი ეკლესიაში. იქ წერია მადლით ახართ გადარჩენილები და იყო დრო, როცა ძალიან დიდ აქცენტს მადლზე ვაკეთებდით. მადლი არის საჩუქარი. ბერძნული სიტყვა ხარის, რაც ქართულში თარგმნეს როგორც მადლი. იცი, მადლი ცოტა საკრალური დატვირთვა აქვს ამას. მაგალითად ერთმანეთს ულოცავთ ხოლმე, მორწმუნეები ერთმანეთს ულოცავენ ხოლმე, ამ დღის მადლი გფარავდეს. თურმე გაბრიელის საფლავს რაღაც მადლი ქონია. რაღაც მადლი თითქოს ეს რაღაც საკრალური სიტყვა, მაგრამ ბერძნული სიტყვა ხარის არაფერი საკრალური არ დევს ამაში, ეს არის სიკეთე. ქართულ ენაზე რო თარგმნო სიტყვა სიტყვით, ბერძნული სიტყვა ხარის, ეს არის სიკეთე, კეთილგანწყობა. რაღაც კარგი, რომელიც კარგს იძლევა. ღმერთმა მოგცა სიკეთე, რომელიც ჩვენ არ გვეკუთვნოდა. გასაგებია? ანუ ღმერთის სიკეთით ვართ გადარჩენილები. ღმერთმა ჩვენი სიკეთის გამო კი არა, ჩვენო კარგები ვართ, მაგიტო კი არ გადაგვარჩინა. არა, ჩვენ ძალიან ცუდები ვიყავით, მაგრამ ღმერთმა თავისი მადლით შეგვიყვარა ჩვენ. და ჩვენს გამო თავისი ძემოკლა ჯვარზე ჩვენს ნაცვლად და ჩვენ მისი სიმართლით ჩვენ გადაგვარჩინა. ეს არის ღმერთის სიკეთე. მადლით ახართ გადარჩენილები, მაგრამ მეგობრებო, იქ წერი ერთი მნიშვნელოვანი სიტყვა. ჩვენ მარტო მადლით არა ვართ გადარჩენილები. პავლე მოციქული რო ამბობდეს, რომ მადლით ავართ გადარჩენილები. მაშინ გასაგები იქნებოდა. ანუ მადლი ეს არის, რომ ქრისტე მოკვდა ჩემს ნაცვლად და მე ვცოცხლობ მის ნაცვლად. მადლი და გადავრჩი ამით. და ძალიან ბევრმა მორწმუნემ ასეც გაიგო. მადლით ავართ გადარჩენილები. მაგრამ მეგობრებო, იქ წერია, მადლით ავართ გადარჩენილები რწმენის მეშვეობით. მადლი უნდა ირწმუნო. გასაგები? მადლი რაც ღმერთმა მოიმოქმედა ჩემთვის. მადლი უნდა ვირწმუნო მე. გასაგებია? გადარჩენა ამ შემთხვევაში იურიდიული ფაქტი ხდება რეალური. იურიდიულად აღსრულებული მომენტი ხდება რეალური. იურიდიულად იესო ქრისტე მადლი გამოავლინა 2000 წლის წინ. მაგრამ ის ჩემ ცხოვრებაში დღეს მოქმედებს. რა დროს მოქმედებს? როცა მე ამას ვირწმუნებ. გასაგებია? 2000 წლის წინ მომხდარი იურიდიული ჭეშმარიტება. ეს რას ნიშნავს? ეს არის გამოსყიდვა. რა არის გამოსყიდვა? მოდი ელემენტარული ვთქვა, ძალიან ელემენტარული რაღაც. შენ გინდა კონდეს ეს ციგნი, მაგრამ არ გაქვს ფული რომ იყიდო ეს ციგნი.
მეავდექი წავედი მაღაზიაში დავტოვე მაღაზიაში ფული რაც ღირს ეს ციგნი მაგალითად თამრიკოზე ვთქვათ თამრიკოს უნდა რომ კონდეს ეს ციგნი მაგრამ ასარ აქვს ფული მე წავედი მაღაზიაში გადავიხადე ფული ამ ციგნის საფასური დავტოვე ციგნიც მაღაზიაში და ფულიც და დაუბარე გამყიდველს თამრიკო მოვა და მას შეუძლია ეს ციგნი აიღოს უფასოდ გასაგებია იურიდიული ფაქტი აღსრულებულია ციგნი უკვე თამრიკოსია იურიდიულად მაგრამ ასე ერთი რამე ჭირდება მოისმინოს ეს ამბავი მერე დაიჯეროს მერე წავიდეს და ეს ციგნი აიღოს და როცა თამრიკო ამას გააკეთებს მაშინ იურიდიული ფაქტი რეალური ხდება აღსრულებული ხდება მეგობრებო ნახეთ ახლა მადლი არის ის რომ ქრისტემ მოკვდა ჩვენს ნაცვლად ეს არის მადლი არის ის რომ რომაელების 6:6 მასთან ერთად ჯვარს ეცვა ჩვენი ძველი კაცი რათა გაუქმდეს ცოდვის სხეული და აღარ ვიყო ცოდვის მონ ეს არის მადლი მაგრამ რწმენის მეშვეობით ვასი ამბობს ესა პავლე მოციქული რწმენა რაღა არის მე ეს უნდა ვირწმუნო მე უნდა მივიდე ამ მომენტთან და მე უნდა ვაღიარო ეს და მე უნდა მივიღო ეს მაგრამ რწმენის მეშვეობით მარტო ეს არ არის მარტო დაჯერება არ არის არიან ქრისტიანები სამწუხარო და ეს უნდა იყოს ნათქვამი მეგობრებო მარტო ამ ხარეს უყურებენ მადლი თავარ გადარჩენილი რწმენის მეშვეობით ანუ მე ვირწმუნე და ვსეო მაგრამ თუ წაიკითხავთ იაკობის წერილის მეორე თავს მე-14 მუხლს მუხლიდან ქვევით იქ წერია რომ ზოგი ამბობს რომ რწმენა აქვს და საქმეები არ გააჩნია მაჩვენე შენი რწმენა საქმეთა გარეშე და გაჩვენებ ჩემს რწმენას ჩემი საქმეებით და იაკობი ამბობს შენ სურს გაიგო ფუჭუ ადამიანო რომ რწმენა საქმეთა გარეშე მკვდარია ხედავთ წმინდა წერილი ამბობს მადლით ახართ გადარჩენილები რწმენის მეშვეობით რწმენის მეშვეობით ნიშნავს ყოველდღიურად რწმენის რეალიზებას და მასში ცხოვრებას ანუ მე ყოველდღიურად უნდა მწამდეს და ყოველდღიურად უნდა ვაულენდე რწმენის საქმეებს ჩემს ცხოვრებაში იცი ჩემი ყოველდღიურობა სხვადასხვა ერთი რამე იცოდეთ აქ ჩვენ მეორე ტყუილთან მივდივართ მეორე ტყუილი რაც არის დღეს ეს არის კეთილი საქმეები მაგალითად არის ასეთი აზრი ქრისტიანობაში არის ასეთი მიმდინარეობა პელაგიანობა ერქვა ამას პელაგიანიზმი თუ გაგიგონიათ არ ვიცი ვისაც ეკლესიის ისტორია გიყვართ იყო ასეთი ბერი ღვთისმსახური რომის იმპერიაში რომის ეკლესიაში პელაგი მეორე საუკუნეში მოღვაწეობდა სხვათა შორის პელაგი იყო კაცი რომელიც აქცენტს აკეთებდა სიკეთეზე პელაგი იყო ადამიანი რომელსაც სწამდა რომ ღმერთისგან ჩვენ მოგვეცა ნიჭი და უნარი და ამ ნიჭის და უნარის გამომავლინებელი ადამიანი ღმერთის ნებას ემორჩილება ანუ ის ამბობდა ადამიანი ვინც აკეთებს სიკეთეს ის ღმერთის ნებას ასრულებს და იესომ ხო თქვა ცათასასუფეველში ისინი შევლენ ვინც ღმერთის ნებას აღასრულებსო და მან გამორიცხა მადლი უკვე გასაგებია ის ამბობდა რომ მადლი სულ არ არის საჭირო თუ შენ სიკეთეებს აკეთებ შენ ღმერთის ნებას ასრულებ და იმ დონეზე განვითარდა ეს მოძღვრება მერე თვლიდენ უკვე ასე ქრისტეც რო არ წამდეს ადამიანს თუ სიკეთეებს აკეთებს ღმერთი არ დაუკავებს გადარჩენასო ანუ კეთილი საქმეებით გადარჩენაზე იყო ლაპარაკი და ამ მოძღვრებამ რეფორმაციის წინა პერიოდშიდაც კი იყო ასეთი კაცი რომელმაც საფუძველი დაუდო ახალ მიმდინარეობას ნეოპელაგიანიზმი ერქვა ამას ეს იყო ვიკლიფი ჯონ ვიკლიფი რეფორმაციის ერთ-ერთი ფუძემდებელი მაგრამ ეს არ იყო რეფორმატორულ ეკლესიაში ეს იყო წინამორბედი რომელიც ძალიან დიდ აქცენტს აკეთებდა სიკეთეებზე ანუ საქმეებზე მეგობრებო, რამდენი საქმეც არ უნდა ვაკეთო ჩვენამ დედამიწაზე. ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, ჩვენ საქმეებით და სიკეთეებით ჩვენ გადარჩენას ვერ მოვიპოვებთ.
საქმეები, იცი, ვარლამი ძალიან კარგად აღწერდა ამას და ამბობდა, რომ ჩვენ ხშირად ჩვენი ბოროტება კი არა, კეთილი საქმეებიც უნდა მოვინანიოთ. ბოროტება კი არა, კეთილი საქმეებიც. რატო უნდა მოვინანიო კეთილი საქმე? კეთილი საქმე, როცა გონია, რომ კეთილი საქმე გადაგარჩენს, ის მართლა მოსანანიებელია. კეთილი საქმე ვერ გადაგარჩენს. იმიტომ რომ არასაქმეთა საქმეები ჩვენ ვერ გადავრჩებით. ჩვენ გადავრჩებით მადლით. Მაგრამ მოდი ახლა ვნახოთ მადლი, რომელიც არ გამოიხატება მოქმედებაში, ეს მადლი აღარ არის. პირველი კორინთელების მე-15 თავის მე-10 მუხლი. პავლე მოციქული ლაპარაკობს, 5 წუთი დაგვრჩა და მინდა გამოვიყენოთ. პავლე მოციქული ლაპარაკობს. მე რაცა ვარ, ღმერთის მადლი თვარო. ერთი რამე უნდა იცოდეთ, თუ რამე გვაქვს ღმერთის მადლია, მაგრამ პავლე ამბობს ძალიან მნიშვნელოვან სიტყვებს მეორე ნაწილს ამ მუხლისა. რაც ვარ ღმერთის მადლი თვარო, მაგრამ მადლი არ იყო ჩემთვის ფუჭიო. სიტყვა ფუჭი მადლი. ტერმინი ფუჭი მადლი. სიკეთე. მადლი ხო არის სიკეთე ჩვენ თქვით? მოდი წავიკითხოთ ორიგინალში და გავიგოთ. პავლე მოციქული ამბობს, რაც ვარ ღმერთის სიკეთე თვარო. თუ რამე მაქვს ღმერთის სიკეთით მაქვს მოცემული. და მე ამბობს, ღმერთის სიკეთე არ იყო ჩემთვის ფუჭი. იო სიკეთე თუ იყო ფუჭი, როგორ უნდა იყოს? სიკეთე რატო უნდა იყოს ფუჭი? სიკეთე როგორ შეიძლება ფუჭი აღმოჩნდეს? სიკეთე, რომელშიდაც არაფერ, რომელსაც არაფერში არ გამოიყენე ფუჭია. სიკეთე, რომელიც გამოუყენებელი დარჩება, ხელმოუკიდებელი დარჩება, ფუჭია. იცი, შენ შეიძლება მიიღო ძალიან დიდი სიკეთე, მაგრამ აბსოლუტურად არაფერში არ გამოიყენო ის სიკეთე. მე ადრე მოგიყევით ერთი ამბავი, რაც მოხდა კომუნისტურ რუსეთში. ერთი ბიჭი გაიქცა საზღვარგარეთ საბჭოთა კავშირიდან და ცხოვრობდა ამერიკაში და ციმბირში დარჩა ბებია და ბებიას უგზავნიდა წერილებს. მაშინ ის ვერ გადმორიცხავდა ფულს და ბებიას უგზავნიდა წერილებს. ეს ქალი კიდე ხსნიდა წერილებს, წერილებში კითხულობდა წერილს, რომ ბებია კარგად ვარ, ასე ისე და პოულობდა რაღაცებს და კედელზე აკრავდა რაღაც სურათებს. ეს ქალი გარდაიცვალა შიმშილით. როცა მის სახლში მივიდნენ, კედლები $100-იანებით იყო სავსე. თურმე ეს ბიჭი სხვანაირად რო ვერ აგზავნიდა, კონვერტში დებდა $100-იანს წერილთან ერთად. ამ ქალს კიდე იმდენად რამდენადაც არ იცოდა ეს რა იყო, ეგონა რომ ეს სურათები იყო და კედელზე აგრავდა. ძალიან დიდი სიკეთე ჰქონდა, მაგრამ ვერაფერში ვერ გამოიყენა. პავლე მოციქული ამბობს, რომ მე ღმერთის მადლით ვარ, რაც ვარ, მაგრამ ეს თავში კი არ დამცემია. სხვადასხვა ერთი რამე იცოდეთ, მადლზე არის დღეს ძალიან ცრუ შეხედულება. მადლით, მეგობრებო, ერთი რამე იცოდეთ, მადლით ჩვენ მკას არ მივიღებთ. ბიბლია ამბობს, იგივე პავლე მოციქული ამბობს, ნუ მოტყუდებით. ნუ მოტყუდებით, ღმერთი არ შეურაცხყოფს კაცი, რასაც დათესავს, იგივეს მოიმკისო. ანუ ჩვენი სიკეთეები ჩვენს ნათესზე არის დამოკიდებული და არა მადლზე. მადლით ჩვენ მოგვეცა თესვის საშუალება. მადლი რო არ ყოფილიყო, ჩვენ რამდენიც გინდო და გეთესა, მაინც ვერაფერს ვერ მოიმკიდი. შენი დათესილი თლიანად დაღუპული იყო, იმიტომ რომ ჭაობში რამდენიც არ უნდა თესო, იქიდან არაფერი არ აღმოცენდება. მადლით ჩვენ მოგვეცა ნაკვეთი, სადაც შეგვიძლია დავთესოთ, მაგრამ მკა მადლზე არ არის დამოკიდებული. მკა შრომაზეა დამოკიდებული. რამდენადაც კარგად იშრომებ, იმდენად კარგად მოიმკი, გასაგებია? პავლე მოციქული ამბობს, ღმერთის მადლით ვარ, რაც ვარ. რატო? ყველა ნიჭი, უნარი, პოტენციალი ღმერთმა მომცა, მაგრამ ამას თუ არ გამოვიყენებდი, არც არაფერი არ მექნებოდა. მაგრამ პავლე ამბობს, მე ღმერთის მადლით კი ვარ, რაც ვარ, მაგრამ იმისთვის, რომ ეს ყოფილიყავი, ბევრი ვიშრომე. მეგობრებო, ჩვენ ღმერთის მადლით მოგვეცა ყველაფერი, მაგრამ ეს შენობა ღმერთის მადლით არ გარემონტებულა. იცი, აკროს ეხლა ზიხარდ და ხელებზე სულს არ იბერავთ, ეს ღმერთის მადლით არ ყოფილა. ის რო გუნდი გალობს, ეს ღმერთის მადლით არ ყოფილა, ამას შრომა აუდევს საფუძვლად. გასაგებია? ამიტომ ტყუილი რაღაც, მე მაგალითად ერთი მწერდა სოციალურ ქსელში, როცა ჩვენ მაგალითად ეკლესიაში დათოც რატო ლაპარაკობს სიტყვა შესაწირავზე. შესაწირავი მიათედი
ეს არის რწმენის რეალობაში გამოხატულების ერთ-ერთი კარგი საშუალება. მე როცა მიათეც ვაძლევ წმინდა ღმერთს, მიათეც კი არ ვდებ, მე მიათეც ვაძლევ ღმერთს. მე ვამბობ მწამს ღმერთო შენი სიტყვის. ეს არის ჩემი რწმენის დეკლარირება, ჩემო მეგობრებო. Miatedi ეს არ არის ფული, მიათედი არის პრინციპი, მიათედი არის ღვთის სამართლიანობა, მიათედი არის ღვთის სიწმინდე. Მე ვამბობ რომ ღმერთო მწამს. Და ამიტომ ვაკეთებ ასე. Როცა შესაწირავს ვაძლევ ღმერთს, მე ვამბობ მიყვარხარ ღმერთო. Მწამს რომ შენგანა ვარ ნაკურთხი. Და ამიტომ გადავწირე, გადავწყვიტე შევწირო შენ საქმეს. გასაგებია? Ამ იცი ყველაფერი ეს დამოკიდებული არის ჩემი რწმენის რეალიზებაზე და ერთი მწერდა მადლის ეპოქაში რჯულზე ლაპარაკობთ. იესომ თქვა მე რჯულის გასაუქმებლად კი არა, გასამტკიცებლად მოვედიო. დიდება უფალს. ჩემო მეგობრებო, მე ძალიან მინდა ერთი რამე იცოდეთ. პირველი თესალონიკელების პირველის 10. ყველა მიცით ეს ალბათ. ვინ ის ზეპირად? დაელოდეთ ზეციდან უფალს იესო ქრისტეს, რომელიც მომავალი რისხვისაგან გიხსნით თქვენ. დღეს ამას ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობს. ძალიან ბევრი ევანგელური აღმსარებლობის ქრისტიანი ლაპარაკობს. დაელოდეთ ზეციდან მხსნელს უფალი იესო ქრისტეს, რომელიც მომავალი რისხვისაგან გიხსნით თქვენ. იცი, როგორც იოანე ეუბნებოდა, ვინ შთაგაგონათო რომ გაქცეოდით მომავალ რისხვას. ეს ძალიან აქტუალურია დღესაც, ჩემო მეგობრებო. მე ამ ქადაგების დასაწყისში დავიწყე ერთი რაღაცა, რომ მოდი ფხიზლად ვიყოთ ძალიან. მე გთავაზობთ ყველას. დღეს არის დრო გამოფხიზლების, მეგობრებო. დღეს არის დრო გამოცოცხლების, მეგობრებო. დღეს არის დრო თქვათ, რომ მე მწამს და ვმოქმედებ. მე მწამს და ვაკეთებ. მე მწამს და მივდივარ, მე მწამს და მიყვარს, მე მწამს და ვპატიობ. მე მწამს და ვშრომობ, მე მწამს და ვწირავ. და კიდე ერთი ტყუილი, რომელსაც ვიტყვი და ამით დავამთავრებ. ეს არის მემკვიდრეობა. მემკვიდრეობა. ზოგს გონია, რაღაც ამ მოთახში მოხვდისიო? ან და კიდე თუ მე მწამს, ჩემი ოჯახიც ესეც ყოილია. ერთი რამე იცოდეთ. თითეული ჩვენთაგანი ღმერთს ჩავაბარებთ ანგარიშ ჩვენი საკუთარი თავისთვის. შენი ოჯახის წევრები ღმერთს ჩააბარებენ ანგარიშ საკუთარი თავისთვის. და მოდი ვეცადოთ სინათლე ვიყოთ ჩვენი ოჯახის წევრებისთვის. მოდი ვეცადოთ ჩვენმა რწმენამ გაუნათოს გზა. არის ერთი პასტორი რიკ რეინერი. ეს კაცი ცოტა რადიკალურად ასწავლის უფრო. ის პირდაპირ ამბობს, თუ შენ მარწმენა სიკეთე არ მოუტანა შენს ირგვლივ მყოფ ადამიანებს, შენ ირწმენა არაფერი არ ყოფილა. თუ შენ მარწმენა არ უბიძგა ვიღაცებს, რომ წავ იმ მიმართულებით წავიდნენ, რა მიმართულებითაც შენ მიდიხარ, ჩვენ სინამდვილეში ბევრი არაფერი არ გაგვიკეთებია. და ბოლოს ამ ქადაგების დასასრულს მე მინდა გაგახსენოთ ცნობილი სიტყვები, რომელიც გვითხოვს ეკლესიაში, ერთ-ერთი ეკლესიის мама ასწავლიდა ასე. წადით მთელ ქვეყნიერებაზე. ყოველ ქმნილებას უქადაგეთ სახარება, ეს არის მარკოზის სახარების ცნობილი, მე 16 თავის მე 15 მუხლი. წადით მთელ ქვეყნიერებაზე და ყოველ ქმნილებას უქადაგეთ სახარება, ოღონდ თუ აუცილებელია სიტყვითაცო. ანუ ქადაგება უფრო დიდი ქადაგებაა, როცა ეს ჩვენ ცხოვრებაში ჩანს. იცი, ნუ ილაპარაკებ ღმერთის სიყვარულზე, მოდი აჩვენე ღმერთის სიყვარული. ნუ ილაპარაკებ ღმერთის სიკეთეზე, მოდი აჩვენე ღმერთის სიკეთე. ნუ ილაპარაკებ სიწმინდეზე, მოდი ვაჩვენოთ ეს სიწმინდე. მოდი ვაჩვენოთ ეს სიწმინდე. მეგობრებო, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. ჩვენ ახლა უნდა ვილოცოთ. მე გთავაზობ, წამოდგეთ.